სადაც უნდა არ არის გაგეცინებათ, მაგრამ მე ქაღალდს ვიღებ და ვიდებ ჯიბეში. და სახლში რომ მივდივარ, შემდეგ დედაჩემ სულ ეცინება ამ ყველაფერზე. Მოუწოდებ რომ შეიკავონ თავი ნაგავის დაყრიზე, რაც უნდა გამოვალ მდგომარეობა იყოს, მიიტანონ და ჩაყარონ ის ურნაში. მე მგონი ამაში არაფერი არა ისეთი რთული. ზოგი პატარა მასშტაბით, ზოგი დიდი მასშტაბით, 22 აღწერეთ სულ. Aș sădat infrastructura era de șesul, anu asfalt este sădat era de zic ver care trebuie transport este tiro ver modraus. Zan axal de șesul zidă, ce jara și n-a როდესაც ჩვენ დაგვინახავენ თუ როგორ საქმეს ვაკეთებთ, როგორ ვიქცევით, ხალხი მიხვდება ამ ყველაფერს და ჩემი აზრით ამ ყველაფერს მოახდენენ, რომ ისინი ნაგავს აღარ დაყრიან გარემოში. მე შეიძლება სასწავლებლად წასვლა მომიწიოს სხვაგან, მაგრამ ჩემი აზრით კიდევ გაგრძელდება ასეთი პროექტები და მე თუ არა სხვა ბავშვები მოვლენ, სხვა ბავშვები დაასუფთავებენ და გარემოს უფრო უკეთესობისაკენ შეცვლიან.